COVID-19-ის საწინააღმდეგო ღონისძიებების ეფექტიანობის მხრივ საქართველო 193 ქვეყანას შორის პირველ ადგილზეა. ინფორმაციას პათოლოგიისა და შიდსის ცენტრის ლუცოტახნის წინ გავრცელებულ ოქსფორდის უნივერსიტეტის განახლებულ მონაცემებზე დაყრდნობით ავრცელებს, როგორც განცხადებაშია ნათქვამი, შეფასებები კომპლექსურია და ეფუძნება სულ 19 ინდიკატორს, რომელიც შეიძლება დაჯგუფდეს სამთავრობო პოლიტიკის, ქვეყნის ეკონომიკური პოლიტიკისა და ჯანდაცვის სისტემის პოლიტიკის ეფექტურობის მიხედვით. COVID ვაქცინაციის დანერგვის ეროვნული გეგმის პირველი პროექტი კი უკვე მიღებულია. დოკუმენტის პირველად ვერსიაზე COVID-19-ის ვაქცინის დანერგვის უწყებათა შორისი საბჭოს მორიგ სხდომაზე დღეს იმსჯელეს. Formალური პროცედურების შემდეგ პროექტი ჯერ საკოორდინაციო საბჭოს, შემდეგ კი საქართველოს მთავრობას დასამტკიცებლად წარედგინება. სწორედ ამ დოკუმენტით იხელმძღვანელებს საქართველოს პრეპარატის მიღებისა და ვაქცინაციის პროცესში. COVAX პლატფორმიდან ქვეყანა ჯამში ვაქცინის 700,000 დოზას ელოდება. პირველ ეტაპზე კი 200,000 დოზას სავარაუდოდ კომპანია Pfizer-ისგან მიიღებს. ქვეყანაში არსებული ეპიდვითარება და ვაქცინაციის შემოტანის გზებზე მთავრობის სხდომაზე დღეს კიდევ ერთხელ იმსჯელეს. მთავრობის ხელმძღვანელი პირობას დებს, რომ საქართველოს მოსახლეობას საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ავტორიზებულ ხარისხიან ვაქცინას მიიღებენ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ჯანდაცვის სამინისტროში შექმნილ სპეციალურ კომისიას COVID ვაქცინის დანერგვის გეგმის წარსადგენად ვადა ორშაბათამდე მისცა. გეგმაში გაწერილი უნდა იყოს ინფორმაცია ვაქცინის შემოტანის გზებისა და ვადების, ასევე მისი შენახვის პირობების უზრუნველყოფისა და მიზნობრივი ჯგუფების შესახებ. დღესვე გიორგი გახარია ვაქცინასთან დაკავშირებით საზოგადოების გარკვეული ნაწილის მხრიდან არსებულ სკეპტიკურ დამოკიდებულებას გამოეხმაურა. არის შექმნილი სპეციალური კომისია ვაქცინაციის, რომელსაც ხელმძღვანელობს ჯანდაცვის სამინისტრო. ორშაბათს საბჭოზე ისინი წარმოადგენენ ამ გეგმას, რომელიც შემდგომ უკვე მთავრობაზე იქნება დამტკიცებული. ამიტომ არანაირი საფუძველი არ არსებობს იმის, რომ აქ რამე კითხვის ნიშნები არსებობდეს. კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნავ, საქართველოს მოქალაქეებს ექნებათ ყველა ის ხარისხიანი ვაქცინა, რომელიც საერთაშორისო შესაბამისი ორგანიზაციების მიერ იქნება ავტორიზებული. პრემიერ-მინისტრის ამ განცხადებიდან მალევე ჯანდაცვის სამინისტროში სპეციალური კომისია შეიკრიბა და COVID ვაქცინის დანერგვის ეროვნული გეგმის პირველი პროექტი შეიმუშავა. დოკუმენტით ირკვევა, რომ საქართველო COVAX პლატფორმიდან მიიღებს მხოლოდ ისეთ ვაქცინას, რომელსაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის აღიარება ექნება. ჯამში ქვეყანა პლატფორმიდან 700,000 დოზას ელოდება. საწყის ეტაპზე კი სავარაუდოდ Pfizer-ის წარმოების 200,000 ვაქცინას მიიღებს. მისი შენახვა -80 გრადუსია შესაძლებელი. ასეთი დაახლოებით 40 მაცივარი უკვე მომზადებულია თბილისის, ქუთაისისა და ბათუმის მასშტაბით. დოკუმენტით განისაზღვრა მიზნობრივი ჯგუფიც. პირველ რიგში მედიკოსები და მოხუცთა თავშესაფრის ბენეფიციარები აიცრებიან. გეგმის მიხედვით ვაქცინაციამ მოსახლეობის 60% უნდა მოიცვას. ქვეყნის მთავარი ეპიდემიოლოგის ამირან გამყრელიძის განცხადებით, მოქალაქეების ამ რაოდენობის აცრა საზოგადოებრივი იმუნიტეტის შექმნას უზრუნველყოფს. მისივე თქმით, 2021 წლის განმავლობაში ამ პროცესის დასრულება რთული, თუმცა შესაძლებელია. პირველ რიგში ვინ უნდა აიცრან, ხო? სამედიცინო პერსონალი და მოხუცთა სახლებში მყოფი ადამიანები. მეორე რიგში მოდიან 75 წელს ზემოთ მყოფი, ანუ ადამიანები. შემდეგ 65 წელს ზემოთ. შემდეგ უკვე 55 წელს ზემოთ, ვისაც აქვს ასევე თანხლები, ქრონიკული დაავადებები, დიაბეტი, ფილტვების ქრონიკული დაავადება, გულის იშემიური დაავადება, ჰიპერტენზია და ასე შემდეგ. ჩვენ დღეს თავისუფლად გვაქვს თავისუფალი სივრცეები -80 გრადუსიან მაცივრებში, თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, წერტილში, დაავადებათა კონტროლის ცენტრის ფილიალებში, სადაც თავისუფლად შეგვიძლია დავასაწყობოთ დაახლოებით 300,000-მდე დოზა Pfizer-ის ვაქცინის. შესაძლებლობა გვაქვს პირველი ეტაპისთვის მივიღოთ Pfizer-ის ვაქცინა. COVAX პლატფორმიდან ჩვენ მივიღეთ წერილი და უკვე ორშაბათს 18 იანვარს უნდა მოხდეს საპასუხო წერილის გაგზავნა სამინისტროს მხრიდან, სადაც ჩვენ დეტალურად უნდა გავცეთ მათ პასუხი იმის შესახებ, თუ რა მზაობა არის ქვეყანაში იმისათვის, რომ მოხდეს ვაქცინის შემოტანა და სავარაუდოდ თარიღად დასახელებული არის 2021 წლის პირველი კვარტალი.
COVAX პლატფორმის გარდა საქართველო აწარმოებს ინდივიდუალურ მოლაპარაკებებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან, რომლებიც მათკუთვნილ ვაქცინას სხვა სახელმწიფოებსაც უნაწილებენ. ჩატარებული გამოკითხვის შედეგად ვაქცინაციისთვის მოსახლეობის დაახლოებით 60% მზადყოფნას გამოთქვამს. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თამარ გაბუნიას განცხადებით, მოსახლეობას მიეწოდება ინფორმაცია ვაქცინის შესაძლო გვერდითი მოვლენების შესახებ. მისივე თქმით, ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით ქართველი მედიკოსები ტრენინგს გაივლიან. როდესაც ჩვენ საუბრობთ Pfizer-ის ვაქცინის გამოყენებაზე, აქ საუბარია Pfizer-ის ვაქცინით 10-რაზე დიდი სამედიცინო დაწესებულებების ბაზაზე. საავადმყოფოების ბაზაზე, სადაც აუცილებლად შემოწმდება და შეიქმნება ანაფილაქსიის მართვის შესაძლებლობა. ანაფილაქსიური რეაქცია არის ძალიან იშვიათი. მილიონში შესაძლოა იყოს ერთეული, მაგრამ ეს რეაქცია, რადგან თეორიულად მოსალოდნელია, აუცილებელია მაქსიმალური მზაობა. ვიდრე ჯანდაცვის მენეჯერები ვაქცინით უზრუნველყოფისთვის საჭირო ნაბიჯებს დგამენ, ეპიდემიოლოგები ვირუსის დროულად გამოვლენის მიზნით ფართომასშტაბიან ტესტირებას განაგრძობენ. გაზრდილი ტესტირების მიუხედავად კი ინფიცირებულთა რაოდენობა სტაბილურ ნიშნულზეა. გასული დღეღამის განმავლობაში 15205 ადამიანი გამოიკვლიეს, აქედან ვირუსი 1177-ს დაუდასტურდა. ვირუსის გავრცელების მასშტაბების მხრივ პირველ ადგილზე კვლავ დედაქალაქია. თბილისში ამჯერად 496 შემთხვევა გამოვლინდა. მას რაოდენობრივად იმერეთი მოსდევს, სადაც ახალ ინფიცირებულთა რაოდენობამ დღეს 187 შეადგინა. 105 შემთხვევა დაფიქსირდა სამეგრელო ზემო სვანეთში, დანარჩენი რეგიონების მასშტაბით კი მაჩვენებელი 100-ს ქვემოთაა. ეპიდვითარების მხრივ არსებული დადებითი ტენდენციების მიუხედავად, ქვეყანაში შეზღუდვები 1 თებერვლამდე არ მოიხსნება. დღეის მდგომარეობით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ერთი წელი გავიდა, რეალურად პანდემიასთან ბრძოლა საქართველოშიც და გლობალურადაც მსოფლიოში გრძელდება. დღეს მონაცემებით ჩვენ გვაქვს 1167 შემთხვევა ინფიცირების, რაც რა თქმა უნდა, იმ მიზნობრივი შეზღუდული ღონისძიების შეზღუდვების ღონისძიების შედეგად, რომელიც ჩვენ ბოლო 2 თვის განმავლობაში განვახორციელეთ, პოზიტიურ დინამიკას აჩვენებს, თუმცა ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ აბსოლუტურ ციფრებში საქართველოსთვის დღეს დაახლოებით დღეში 1500 ინფიცირებული საკმაოდ მაღალი ციფრია. და მიუხედავად იმისა, რომ ყველას გვესმის, რომ გადადგმული ნაბიჯები იყოს სწორი, ჩვენ მაინც უნდა მივიღოთ დღეს გადაწყვეტილება და 1 თებერვლამდე არსებული შეზღუდვები გავახანგრძლივოთ. პროცესი ეპიდსიტუაციის ქვეყანაში მიდის უკვე ერთი თვეა თითქმის სტაბილიზაციისკენ. იცით, რომ აღარა გვაქვს 5-6000 შემთხვევა და დღეს გქონდა 1100, გუშინ 1300 და ასე შემდეგ. და ეს ყოველდღიურად სხვადასხვა კიდე ინდიკატორები, როგორც არის დადებითობის მაჩვენებელი, ბოლო 2 კვირა ინციდენტობა, ბოლო 1 კვირა ინციდენტობა, ყველაფერი მიდის დამშვიდებისკენ. ამიტომ დაველოდოთ ჩვენ ბოლო დღეებს კიდევ იანვრის და შემდგომ ეპიდსიტუაციის და მიხედვით მივიღოთ გადაწყვეტილება. რაღაც შემსუბუქებები აუცილებელია და იქნება. გასული დღეღამის განმავლობაში საქართველოში COVID-19-ისგან 827 პირი გამოჯანმრთელდა, 26 პაციენტი კი გარდაიცვალა. ამ დროისთვის ქვეყნის მასშტაბით მკურნალობას განაგრძობს 13664 ინფიცირებული, მათგან 228 პირის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა.